ქესმის არ ვიცი არ ვიცი გამეგებ თუ არა მაგრამ ზოგჯერ მინდა რომ მინდა რომ დავახრჩო აი რაღაც მინდა რომ სტატე ყოველ ტკივილს დრო ქურნავს ოდინის დრო თუ ჩვენ მაინც ვავწერებს სუნთქვას ვონდ გაუძლოს ქულქვას და მაინც ვთამაშობთ ქულქვას ზოგჯერ საჭიროა სიტყვები ჩვენ მაინც ვუნვათ ზოგჯერ მინდა უთხრა რომ ძალიან დამპალია და მისნაირი დებილები ქვეყანაზე არ არიან დღე და ღამე ფეისბუქზე ჰა მაგარი ხადავია ეჩხუბე შენს ვერ გაიტანის ყოველთვის მართალია და ესე გადის დრო მაკიაჟი პომადები ის კი მაინც შვიდაცის პანიკაში რომ ვარდები ეშმაკსაც შევაგნებინებ მაგრამ ამასთან ვერ ვარდები ვერ ხვდები გული აქვს თუ დაითრია განვადები წამებით გადის წამები მექსნობების გალიაში მგონი ეჩხერ ჩემი წვალებით გადავიდა მანიაში სიტყვები აქვს ტყვიასავით ისვრის ზუსტად ათიანში გულს ისეა მოგჭრის სიტყვით ვერ გაარჩო მანიაკში უაზროდ ხუმრობს ან არ ხუმრობს საერთოდ უხასიათო თუ არის დორბლი მოდი საეჭოდ და არ ამგონია როდეს მოგვა ეს ოცნების ქალია მაგრამ ვერ მივატოვებ მე ის მიყვარს ძალიან ყოველ ტკივილს დრო ქურნავს ოდინის დრო თუ ჩვენ მაინც ვავწერებს სუნთქვას ვონდ გაუძლოს ქულქვას და მაინც ვთამაშობთ ქულქვას ზოგჯერ საჭიროა სიტყვები ჩვენ მაინც ვუნვათ ყოველ ტკივილს დრო ქურნავს ოდინის დრო თუ ჩვენ მაინც ვავწერებს სუნთქვას ვონდ გაუძლოს ქულქვას და მაინც ვთამაშობთ ქულქვას ზოგჯერ საჭიროა სიტყვები ჩვენ მაინც ვუნვათ ზოგჯერ ისე მინდა გავლახო ტუალეტამდე ვერ მივიდე ზოგჯერ მინდა თავი მოვიკლა რომ ძალიან განიცდიდეს და ესე განუწყვეტლი მთელი დღეები სიკვინებს და მერე დღის ბოლოს კი ჩემ მუხლებს იძინებს ზოგჯერ ისე მინდა გავლახო ტუალეტამდე ვერ მივიდე ზოგჯერ მინდა თავი მოვიკლა რომ ძალიან განიცდიდეს და ესე განუწყვეტლი მთელი დღეები სიკვინებს და მერე დღის ბოლოს კი ჩემ მუხლებს იძინებს ყოველ ტკივილს დრო ქურნავს ოდინის დრო თუ ჩვენ მაინც ვავწერებს სუნთქვას ვონდ გაუძლოს ქულქვას და მაინც ვთამაშობთ ქულქვას ზოგჯერ საჭიროა სიტყვები ჩვენ მაინც ვუნვათ ყოველ ტკივილს დრო ქურნავს ოდინის დრო თუ ჩვენ მაინც ვავწერებს სუნთქვას ვონდ გაუძლოს ქულქვას და მაინც ვთამაშობთ ქულქვას ზოგჯერ საჭიროა სიტყვები ჩვენ მაინც ვუნვათ შენ გონია რომ მე ფიქრები არ მაწუხებს არა ცდები ფიქრები მაწუხებს მინდა რომ ზოგჯერ მინდა რომ ფანჯრიდან გადავალდო ოღონ მართლა მეღიმება ჩემ ფიქრებს დივარზე ვეხუტები და ვეუნები რომ ძალიან ძალიან მაგათ მიყვარს ისე მიყვარს არ ვიცი როგორ ალბათ სამდე მიყვარს ესმის და აი ამიტომ ყველაფერი კარგად იქნება მე რა რომ ჩხუბობთ ჩემი ისტორია ესტატე ჰე Smith.